სკოლის დაწყება მნიშვნელოვანი პროცესია ოჯახისთვის და ბავშვისთვის. წინა სასკოლო ასაკიდან სკოლაში მისვლის შემდგომ ბავშვის პასუხისმგებლობა ბევრად უფრო სერიოზული და სპეციფიურია. მის ცხოვრებაში იწყება მნიშვნელოვანი ეტაპი, ახალი სოციალური კავშირები, ახალი საზოგადოებრივი ურთიერთობები, ბევრი პასუხისმგებლობა, ყურადღების კონცენტრაცია. ამისთვის ბავშვები მზად უნდა იყვნენ. ახალ რეჟიმთან ადაპტაცია ზოგ ბავშვს უჭირს, ზოგ ბავშვს მეტნაკლებად არა. სკოლისთვის მზადება საკმაოდ რთული პროცესია, მინდა გაგიზიაროთ რჩევები, რაც საშუალებას მოგცემთ ეს ადაპტაციის პროცესი ბევრად უფრო მარტივი და ხალისიანი იყოს. პირველი, რასაც მშობელი ბავშვთან ერთად აკეთებს, აუცილებელია პედიატრთან ვიზიტი. პედიატრთან ვიზიტის დროს უნდა შეფასდეს ბავშვის როგორც რუტინულად ჯანმრთელობის მდგომარეობა, ისე მისი ლაბორატორიული მაჩვენებლები. ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასებასთან ერთად აუცილებელია მხედველობის და სმენის აპარატის კონტროლი. მხედველობის კონტროლი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, ვინაიდან სკოლის პერიოდში დატვირთვის შესაბამისად თავიდან ავიცილოთ განსაკუთრებულად რთული გართულებები მხედველობასთან დაკავშირებული. მნიშვნელოვანია ტანდეგობის შემოწმება. ამიტომ სასურველია რეაბილიტოლოგის კონსულტაცია და ხერხემლის პათოლოგის გამოვლინება, თუ ესეთი არსებობს, და დროული კორექცია. ლაბორატორიული მონაცემებიდან მნიშვნელოვანი იქნება სისხლის საერთო ანალიზის, D-ვიტამინის, B12-ის, თუთიის და რკინის კონტროლი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დადგენილია, რომ მოსახლეობის 1/3 ახასიათებს სისხლში რკინის დეფიციტი. ამიტომ რკინის კონტროლი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ბავშვთა ასაკში. ასევე მნიშვნელოვანია D-ვიტამინის კონტროლი, ვინაიდან ჯანმრთელი კვება ჯანმრთელი სიცოცხლის საწინდარია. სასკოლო ასაკის ბავშვისთვის მნიშვნელოვანი ფაქტორია მისი კვება. კვება უნდა იყოს ნუტრიციულად ბალანსირებული, საჭირო მინერალებით, ნუტრიენტებით, ვიტამინებით, ცხილებითა და ცხიმებითა და ნახშირწყლებით. კვების მოდელი განსაკუთრებულად საყურადღებოა, ვინაიდან სკოლის პერიოდში კვების რეჟიმი შესაბამისად იცვლება, ამიტომ კვების რაციონის გადანაწილებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. კარგი იქნება, თუ გავითვალისწინებთ კვების დროს ეგრეთ წოდებულ ცისარტყელას პრინციპს, რომელიც მოიცავს მრავალფეროვან ფერად საკვებს დღის რაციონში, რაც უფრო ახალისებს კვების მოდელს, კვების პროცესს და მით უფრო გემრიელს და ნოყიერს და ნაყოფიერს ხდის ბავშვისთვის. არ უნდა დაგვავიწყდეს ფიზიკური აქტივობა. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ეზოში სეირნობა, მეგობრებთან ერთად, სპორტული ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება. უნდა გვახსოვდეს, რომ ფიზიკური აქტივობა ჯანმრთელობის საწინდარია. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია წონის შენარჩუნებაში. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დადგენილია, რომ მსოფლიოში არსებული 380 მილიონი ბავშვიდან დაახლოებით 160 აქვს ჭარბი წონა და მათ შორის სიმსუქნე. ეს სტატისტიკა ბოლო პერიოდში ძალიან შემაშფოთებელია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დადგენილი სტატისტიკით ბავშვთა 80% არ აქვს სწორი ფიზიკური აქტივობა. ამიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. მაქსიმალურად მობილიზებულად ჩავერთოთ ბავშვის ფიზიკურ აღზრდაში. ძილი მნიშვნელოვანი ფაქტორია ბავშვის ცხოვრებაში. უნდა ვიცოდეთ, რომ ასაკობრივად სასკოლო ასაკში საშუალო ძილის ხანგრძლივობა არის 10-12 საათი. იმისთვის, რომ ბავშვს სრულფასოვანი ძილი ჰქონდეს, ძილისთვის საჭიროა მზადება. პირველი, რაც აუცილებლად უნდა შევზღუდოთ, დაძინებამდე 2 საათით ადრე ბავშვის გაჯეტებთან ურთიერთობა. სრულფასოვანი ძილი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ბავშვი მეორე დილას გაიღვიძებს კარგ ხასიათზე და აქტიურად შეუდგება დღის რეჟიმს. არ უნდა დაგვავიწყდეს სეზონური ვაქცინაცია. ვიცით, რომ შემოდგომაზე იწყება სეზონური დაავადებების აფეთქება, ამიტომ ვაქცინაციის დაწყება უნდა მოხდეს სეზონური ვირუსული ინფექციის დაწყებამდე 2 კვირით ადრე. ასევე არ დაგვავიწყდეს ასაკობრივი ვაქცინაციის კალენდარი. გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერ სასწავლო წელს.